perze tamot ket sa samartru obdan deba. Das kedir. Murat Rebap. Განიხილება საქმე ნომერი 353 ძროხის კურდობა. Პროკურორს ვთხოვთ დაწვრილებით გვიამბოს საქმის ვითარება. მოსამართლე. ბატონო მოსამართლე. Ბატონო მოსამართლე და ბატონო ნაფიცო მსაჩულებო მოგახსენებ 2010 წლის 5 ოქტომბერს მოქალაქე თათუშა სულუაშვილის სახლიდან დილით გავიდა ძროხა საბალახოდ საღამოს კი უკან არ დაბრუნებულა და შემდეგ დიდი ხნის ძიების შემდეგ აღნიშნული ძროხა იპოვეს მკვდარი და ფაქტიურად ჩეჭმული ტყეში. Ну ძიებს ხელ კვალზე დადგინდა ეჭვიტანილიც და ის დაკავებული იქნა საბარდადლო მსხვერპლის მიერ. ბატონო პროკურორო, დანაშაულის ადგილის ჩხრეკის დროს სამე საეჭო საგანი თუ აღმოაჩინეთ? მოგახსენებთ, აღმოჩენილია ძროხის ჩლიქი, ძროხის რქა და ძროხის ნაღვლიანი თვალები. უფრო დამაჯერებელი გით შეიძლება საჭიროა. ბრალდებული ვინ არის? მე ვარ. ფათაშორის ბატონო შორის, ბატონო მოსამართლე, ბატონო ნაფიცო მსაჯულებო, მინდა გითხრათ, რომ დაზარალებულიც ამ ადამიანს ადებს ხელს. და მოწმეები თუ არსებობენ ამის? თქვენის ნებართვით მე მოწმეს მოვიხმობ სასამართლო დარბაზში. მოწმეთ ვიხმობ ბატონ ჟიმნი მებონიას. მოქალაქე მებონია, დაიფიცეთ, რომ იტყვით სიმართლეს, მხოლოდ სიმართლეს და არაფერს სიმართლის გარდა. ჩქიმ პაპუჩიას გიფუჩუა. დაიფიცეთ, როგორც წესია თუ შეიძლება. გამიზნეს მიწა და არ მივიდა ცოცხალი ერთ-ერთ კამპანიაში. მე გითხარით, როგორც წესია მეთქი. ყაზო შენ გუითი ჩემზე კაი გამიცება შენ დაიფიცე გათორა. რაღაბაკეთო მეთქი. დედალს გაიფიცები. გვაპროტესტე ბატონო მოსამართლე, მოწმემ დაიფიცა დედალი. ლ დედალი. პროტესტი მიღებულია. ბატონო მოსამართლე, ბატონო ნაფიცო მსაჯულებო, თუ შეიძლება მოწმეს კითხვით მიმართავ. ბატონო ჟიმნი, თქვენ წინ ზის ბრალდებული, მან მოკლა აღნიშნული ძროხა. გეტყვით ყველაფერს როგორ? ეხლა მაგან მოკლა აბარაკნა, ჯერ დაკლა, მერე გაატყავა, ხოლო შეჭამა მერე კაროჩა. შეგარგო ადამიანო როკლა ვიმ ძროხას, ხო? მიეცი ეს ბარკალი, ნეკნი მიეცი გვერდზე მდგომს, აბოიღებს მას, ისთვის მას. ესე იგი, თქვენ ამბობთ, რომ დანაშაულის ჩადენის მომენტში ბრალდებულის გვერდით იმყოფებოდა? არა. არა, მე კი არ ვიყავი, ამან მოკლა ტყეში ეს ძროხა. ხო და კაროჩა, იქ იყო მგელი. ხო და მგელის მხრიდან ლაპარაკობ ეხლა მე. აბა მგელი ხო ვერ ლაპარაკობ იმას? თუ არ იცით ლაპარაკი და მე ლაპარაკობ. თუ შეიძლება ბრალდებულთან გადავალ კითხვით. როდესაც დანაშაული ჩაიდინეთ, სხვერპლის რეალიზება იმ წუთშივე მოახდინეთ თუ გადამალეთ, რათა შემდეგ ამი თქვენი ალიბი დაგედასტურებინათ? ვერ გავიგე. როდესაც დანაშაული ჩაიდინეთ, სხვერპლის რეალიზება იქვე მოახდინეთ თუ გადამალეთ, რათა ამით შემდეგ თქვენი ალიბი გაგემყარებინათ უფრო? ვერ გავიგე კაცო, რა სამბო. რა ვერ გაიგე კაცო, როდა კალიძოღა იმ წუთში ჩახეთკე და ჩასკდი. თუ საქსი წაიღე და დამიჩინე და დაარარინე და დამალე. არ მომიკლავს მე მაგ ძროხას, მაბრალებინ, არ მომიკლავს. ბატონო მოსამართლე, ბატონო ნაფიცო მსაჯულებო, მე მგონი დანაშაული სახეზია. უბრალოდ მე ერთი რამ მინდა გთხოვოთ, რომ ეს ადამიანი, ეს ბოროტმოქმედი მე ასე უწოდებ, უნდა დაისაჯოს კანონის სრული სიმკაცრით. უბრალოდ ერთად გავიხსენოთ ის ძროხა. ის უწკინარი ძროხა. იალახების მშვენება. რომელიც დღეს ცოცხალი აღარ არის. დადუმებული ეჟვანი. რომლის კარუნიც უკვე ორი დღე აღარ ისმის თათუშა სულუაშვილის ოჯახში. ხმოს ცრემლით სავსე თვალები.
უბრალოდ ჩვენ არ ვიქნებით მართლები ჩვენ სინაპრებთან. რა უთხრათ დუშმენს ხარეს? რა უთხრათ კომბლეს? მათთვის ეს ზროხა იყო იალაგების მშვენება და ბუნების მშვენიერი ქმნილება, ხოლო აი ამ ადამიანისთვის ადამიანი ბრჭყალებში. ვიზრო ხარის და იყო ხაშლამა, ჩაქაფული, კატლეტი, კაბაბი და დაპროტესტებ. პროკურორი ამ შემთხვევაში ზეწოლას ახდენს სასამართლოზე თქვენზე გულისხმობ, იმიტომ რომ იცის რომ მოსამართლე დიეტაზეა და ახდენს ზეწოლას. აი რა შესაძლებელი. პროტესტი მიღებულია. აი ასე. რა მოვიდა და ჩაეწინა. ხოდიში რა მოპატიეთ, იმდენად საზარელი საქმეა რომ იმდენად საზარელი დანაშაულია რომ გული წამივიდა. ბატონო მოსამართლე, ერთი წუთით ბატონო მოსამართლე, თუ შეიძლება თქვენ გაეცანით უკვე საქმეს. ჩემი დაცვის ქვეშ ყოფი ადასტურებს რომ მართლაც მან დაკლა ეს ძროხა, მაგრამ ეს არ გაუკეთებია წინას არ განზრახვით. მას ეს შემთხვევით მოუვიდა, შეცდომით მოუვიდა მას ეს უნებლიე დიახ, შეცდომით მოუვიდა მას უბრალოდ აერია ამ შემთხვევაში მოქალაქე თათუშა სულუაშვილის ძროხა საკუთარ ძროხაში. ბატონო მოსამართლე, პროტესტ ვაცხადებ. ძალიან გამაუცხადა ჩემი კოლეგის სიტყვა და გამედულებამ ჟელობაში, რამედ უმის ჟელობა დემაგოგიის მოზდილ ულუფასაც შეიცავს. როგორ შეიძლება ეს ყველაფერი მოგხდარიყო, როდესაც დაზარალებული ძროხა იყო წითელი, ხოლო ბრალდებული ძროხა შავია? ხო გითხარით, ეს იგი რა შეასაკვე ბატონო მოსამართლე, მე ახლავე აგიხსნით, ესე იგი ჩემი დაცვის ქვეშ ყოფი, თუ მას თვალებში შეხედავთ, ეხლა ეთყობა რომ ყველაფერს ხედავს რუხ ფერებში. არის დალტონი კი ვერ ხედავს ფერებს, ვერ აღწევს ერთმანეთისგან, წითელს და შავს ვერ ასხოვებს ერთმანეთისგან. მართალია მოსამართლე, ერთი წუთი განაცხადე რა გაჭერით და ამიტომ აერია მას დაზარალებული წითელი ძროხა თავის შავ ძროხაში. ხო და მართალია ხომ ეს მაგას მიძახი კაცო, ვერ ამწყობებს წითელს და შავს ფერებს კაცო. ამიცო სახ შავი თმები, ჩემ ზოს წითელი თმები კაცო. შეაძუხა ხალი, შეაღურა ყოველთვე. შეიძლება ეს ეს რაღაცა კაცო. რომ შეიძლება ხო და რომ მომადგენ ხერ ამის ძაი ძეთი გადაგები. კარგი რა მოდი მიდი ხო და მეტი და გული სუყალა მაგა გააწუხეთ გული მართლა. მე მეგონია ვარ ხო, მაგრამ რა შეო მაგახა დაგაკულებ და ქუჩებს მანდეთა. ე, როგორ შეიძლება უთხრა, ბოდიში მოუხადე 25-ნი გააკეთე რაღაცა. მართლა დავდავე და ვერას ვიდა, სულ ამჭირდება ყვირა მიდა ეგ მათყო რა სამითა იმ. აქ ბოდიში და არაფერი არ შეწუდა კარგად იყავი. ფლეს ვიცხ ნამს უცხოებულება თუნდაც. ბატონო მოსამართლე, თუ შეიძლება მომეცით, ნება მომეცით, დაცვის მხარემ დარბაში მოიწიოს კიდევ ერთი მოწმე. მოწმე თუ შეიძლება ბატონო მოსამართლე, შეიძლება მომბრძანდით. მოქალაქე ხოშტარია, დაიფიცეთ რომ იყვით სიმართლეს, მხოლოდ სიმართლეს და არაფერ სიმართლის გარდა, და რომ ყველა დასმულ კითხვაზე სწორად უპასუხებთ. ფიცა ვარ, შენთან ფიცა ვარ. და შეიძლება მზადა ხართ? მზადა ვარ. კარგი, მე ახლა დაგესწრო კითხვებს. დავიწყოთ. რა ერთად როხას? ლამაზო. ვინ არის როხის პატრონი? სათუშა. სადიო მწველი და ნაშოვი ჩატენის მე. ჯანდაბაში. რამდენი ქონდა ძროხას? ფეხი 2, 3. რამდენი სიცხელი და? 10. რა პისტორია და რა ფირმის იყო ქურთუკი, რომელსაც ძროხა ძროხის პალი დამალა? ლევაისი ისტორია. რა ქვია ბები და ჩემს? თაზო. არაბესო. ვის ეკუთვნის სიტყვები? მიშველეთ მომძდევეთ. ძროხას. ძროხას და რა დასმული შეკითხვიდან თქვენ გვაქვს 5 ისტორი პასუხი და გადავდივართ შემდეგ ტურში. გილოცავ. გილოცავ, შემდეგ ტურში გადავდივართ. აი გეტყვით. რა დღეა? შემოიყვანეთ დაზარალებული. ქალბატონო დაზარალებულო, ვთხოვთ მოგვიყევით რა იცით საქმის შესახებ. დავიწყო პატივცემულო. დაიწყო. კი ბატონო. ესე იგი მოგახსენებთ რაც იყო და როგორც იყო. დილით ჩემი ძროხა გაუშვი საძოვარზე მინდორშია. ხო და სახში რო არ მოვიდა მე თვითონ დაუწყე ძებნა.
Mezoblis çişkartan ki de vipoves sisxliani kurtuki. Rogortsas chas patitsemulo, ai am viginda ram jer chems roxas gamochraqeli. Mere gakhada kurtuki da mezobes daugdo çişkarta ro imas dabraleboda. Batonebo, me kurtuks aratshevi, ubralot gulim tsqdeba zroxaze ro sabutebi medo shignit. Shignit medo sabutebi. Ikneba damibruno tsis sabutebi. Batonebo mosamartve tu sheileba kitqvit gadaval. Dazaralebulo. Raime saeço xomar sheginishnabt im dges. Rogor ar sheminishnabs genatsvali, aba ar sheminishnabs. Ese iki dili tromi bedi da toki ru akseni. Ese tkva etko bagr znob daragat. Nasıl geliyor? Biraz da bu somar sunsura mesela. Samudam. Ma proteste patanı mı samakle? Ma proteste. Protesti ne demeli ya? Çok daha çok ne var sakmeci aslında. Hadi sonra Alo. Alo. Ho. Oh, ara kaso barkali agaram aksuke. Agaram aksuke martor kadar çada zara kya huizli. Ara ke nasvali arvici, rodis mekhle barvici. Nakhe var saatçi, kadlo mede kede ramde insiz mere mekhle ma getku iz ustaç. Ay ke nasvali. Patron mosamartlev. Tu sheileba me vitqvi patron mosamartlev. Zanet. Modis vikhtit chemi azrit, aim saugris mosmenis shemdeg. Khobar gvichdeba ichinom es braldebul gizhia. Ay როგორ გეკადრე? ეს რა მაკადრეთ? ეს არის დარღვევა ადამიანის პიროვნებას შეურაცხყოფის მიყენება, აგენაცო თქვენ რა სქვია? რა სქვია გიჟია? როგორ გეკადრება? მე ჩავლერო საზოგადოებაში დავიბადე, ჩავლერო საზოგადოებაში აღვიზარდე და სპეციალურად გავიარე ფსიქიატრიული შემოწმება და ესე მეტყეკება შენ რაღაც შენ ხარ სრულიად ნორმალური. ბრალდებული დასვა სხვაგვარად გამა. Rasit mis pravdebulis das. A batonu mosaxte momesi jereti memgoni mis no zamtselobastan dakavshirebit imedi aravitari. Kitkhvebi ara gvaqs da problema arbat araris. Me ubralo tsunebas momtselt minda mimarto napits sajulebs da minda aseve tkvets mombartot batonu mosaxte. Zirpaso napitsop sajulebot. Memgoni tkven sakmarisad gaetsanit sakmes moisminet qvelaperi sakmesan dakavshirebit itsit qvela samkhili da itsit tviton aghiareba braldebulis. Me gtkhovt rom akedan gamomdinare batit batonu mosamartle nu chamitvit amas ჩარევაში მე გთხოვთ რომ აღიაროთ ის არ აღიაროთ დამნაშავეთ და გაამართლოთ ის არის მართალი თქვათ რომ ის მართალია რომ არაფერი დაუშავებია ძალიან გთხოვთ გთხოვთ რა იყო რას მიყურებთ ასეთ სახეებით რა რა იყო 20 წელი ადვოკატი ვარ ერთი კლიენტი ვიწყავს ერთ სან მოუგია სასამართლო რა იყო რას მიყურებთ ასე რა იყო და ყალჩი იყო რაკაცო რა იყო გამატონო რას მიყურებთ პარტაიმ ზოგი გოლები და შეიძლება კაცი მართალია დამნაშავე არ არის 20 წელი არ შეკიდე რა გადა მეკიდე რა გადა მეკიდე რა გიდა 20 წელი არ ადვოკატი ვარ ერთი კაცი ვერ გამომავალე ერთი კაცი ვერ გამომავალე ადვოკატო ხო დაიწყო რაღაცა Sakme mosmeniliya. Sabatim semulom sajulno. Tots gamoidana tkanache. Atono. Osamartlev. Raldebuli. Ris. Kusheleba sankhas. Çeviri ve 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 Çeviri Aris tu araris Ganxilul ikna sakme numeri 353 sasamartlom damnashavet sno samartalshi mitsemuli bxakadze da mas miesajos
თავისუფლების აღმეთა 5-დან 7 წლამდე. Ну თვითონ არჩევს ამდენის. Ну არჩევი არ ჩემი 6. გადაგხედილია. ფაგაცას მეგაცას თავისუფლების აღმეთა. Эй, ძიცე, ბატონო, გამარჯობა, ბატონო, გამარჯობა. Эй, ფაგაცა ბატონო, გამარჯობა.